შემოვდივარ მხეცივით ბიტზე, არა ვირჩევ არანაირ სტილს, მე ვაკეთებ როგორც ერთ გული ისევ, თუმცა დავკარგე რამდენი წლები ისე გადავყარე. რამდენი აზრი მაწუხებდა ვინ რას დამიწერს კომენტარებში, სხვისი აზრები მოკლედ სისულელეები. ახლა კი გავბედე და დავწერე ეს ჩანაწერი და გამოვაქვეყნე. მოკითხვა ემიგრაციიდან, ფრისტაილი პირდაპირ ტყიდან, ია ცოტათი ავცდი ბიტს, მაგრამ ვის აინტერესებს ეს ხომ არ არის დაწერილი, ეს არის თავისუფალი სტილი, ანუ ფრისტაილი, ანუ ჩანაწერი გავაკეთე, როცა ვიფიქრებდი თავში აზრებს და ასე მივყვები ნება, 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 მემატება, ძალა, გონება, იცლება ეგო. ია, ეგოსგან თავისუფლდები რეპის დროს, ეს არის ჩემი მთავარი თერაპია. რამდენი ვიშრომე, რამდენი დავწერე, რომ მომეპოვებინა შინაგანი ვალიდაცია, განა გარეგანი ეგოს თამაშები მხოლოდ გარე დადასტურებიდან არის DMN-ის მოწყვეტა ჩემი მისია არის და არს და იქნების და ფარს და ფარდას ჩამოვწევ ყოველ ნიღაბს, მოვიცლი რაც კი მაქვს სახეზე და ფეიქი არ გინდა იყავი რეალი, რეალურს უფრო მეტი ყავს თავისიანი და მე კიდე შევცვლი ფლოუს და მოვმატებ ამას მე ტემპს და კეიდენს ავწევ, დავწევ დაბლა ჩავალ მერე მაღლა თუ მომინდა გადავიტან და გადა აუ my god.